ექვსის ჩემპიონი. მაგრამ წონა მაინც აქვს. ზიო ჩამდგარი აგებულების არის. ხო, ეხა მოვიდა უკვე ალბათ პასიურის გამოვლენის დრო, სავარაუდოდ პატარიძეს გააფრთხილებენ, იმიტომ რომ არბიტრმა უკვე ლურჯი ფერის ხელი აწია. ესე იქნება ნამდვილად. იაკობ ქაჯაიას ჩოგნაულდეს ნამდვილად. ორი ქულა 3-0 ქაჯაიას. ჩებევია დარჩენილი აი პირველ პერიოდის ბოლომდეა 5:35. კი, აუცილებლად ერთ ჩოგჯენს ერთ ჩანს მისცემენ პატარძის. კი ბატონო, ეხლა ნახოთ ზიად პატარძის ჩოგჯენი და თუ გამოიყენებს ის თავის შანსს, თუ დაად მწყვეტი ეპიზოდი. მე ვფიქრობ გაუჭირდება. შეა ერთა ხელები. სოდათი წამოწია, ვერ მოახერხა. 3-1 დარჩა ანგარიში, 5:40. ყველა დიდ შეჯიბრებაზე რამდენი წინ წავიდა, არც ერთ შეხვედრა თითქმის აღარ წაუგე ის. გაუჭირდებოდა ყველა შემთხვევაში პატარიძის სამფულების სამოქაჩო. ხო, ნუ შეიძლება ქაჯაი ხდება საქართველოს, თუმცა ძალიან კარგი იყო პატარიძეს დაბრუნება და ამ წონაში. კი, წევან მაგას ვიძახი სულ, რომ რაც მეტია კონკურენცია, შედეგიც მეტია. ეს არის ძალიან კარგი. მიულოცოთ იაკობს საკმაოდ ღირსეულად დამაჯერებლად გაიმარჯვა. ხო, აი ამ ბრძოლი დასრულდა საქართველოს ჩემპიონატი, ეს არის ყველაზე სანახაობრივი ბრძოლა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ძალიან საინტერესო ბრძოლა იყო, ძალიან